Yeah. ეს არ არის მხოლოდ რეპი, ეს სისხლის ხმა. მამა შენი ღოველი სიტყვა ჩემი გზის ნავია. მახსოვს ბავშვობაში ხელს რომ ჩამკიდებდი მღარად, მასწავლე რომ კაცობა არის ზომება ფარად. შენი ნაოჭები ჩემი წაკითხული წიგნია, წერია ყველაფერი რაც ცხოვრება მიცის და მიგნია. არ გიყვარდა ბევრი ლაპარაკი, საქმით მეუბნებოდი, როცა გვითირდა შენ არასდროს არ ნებდებოდი. დაღლილი ბრუნდებოდი, მაგრამ ღიმილს მაინც ფოულობდი. ჩემს მომავალ საგურაგურ ჩუმა და შენებდი ცდილობი. ახლა ხვდები იმ ობს რა ფასი ქონდა რეალურად, რომ გაგვეზარდეს სწორად ამაღად და ადამიანურად. მითხარი შვილო და ეცემი ადექი და გაგრძელე, სხვისი არაფერი ინათ რომ შენი თავი შენვე დააჯერე. სიტყვა თქვი შეასრულე, ეგაა შენი სახელი, ბნელშიც რომ იარო შინაგანი გქონდეს სანთელი. ეს გაკვეთილები დღეს ჩემი ჯავშანია, რთულ სამყაროში ჩემი გადარჩენის შანსია. ზოგჯერ ვკამათობდი და ახალგაზრდულად ჯიუტობდი, შენს რჩევებს მაშინ ვაღიარებ ძლივს გუობდი, მაგრამ შენს დუმილში უფრო მეტი აზრი იდო ვიდრე 1000 სიტყვაში, რაც კი ვინმე მითხრა კიდევ ახლა, როცა მეც გავიზარდე და გზას გაუხევი შენს ყოველ არას მადლიერებით მივხვები. შენ ხარ კლდე რომელსაც ქარი ვერაფერს აკლებს, შენ ხარ ძალა რომელიც ჩემს შიშებს ყოველთვის აქრობს. მადლობა იმისთვის რომ ჯერა საკუთარი თავის, რომ არ მეშინია არც გარიშხლის და არც შავი ზღვის. რადგან ვიცი ზურგს უკან მღავხარ შენ ჩემი გმირი, ვისი იმედითაც ყოველთვის მაქვს მღარი პირი. დრო მიდის თმაში და ღარაგერია ნელ-ნელა, მაგრამ შენი სული ისევ ისე ამთია ხელუხლებლად. მინდა ჩემმა შვილმაც ისე მიხუროს როგორც მე შენ, რომ სამართლიანობის სურვილი გულში ჩაუდეს. მეც ეს სიმღერა შენია ჩემო პირველო მასწავლებელო, მამა შენ ხარ ჩემი სამყაროს მუდმივი მართველი.